დავის განხილვის ალტერნატიული გზა, ანუ დავა სასამართლოს გარეშე, იგივე მედიაცია. სასამართლო მედიაციის შესახებ ჩანაწერი სამოქალაქო კოდექსში ჯერ კიდევ 2011 წელს გაჩნდა, თუმცა მედიაციის ინსტიტუტის ამოქმედება მხოლოდ 2019 წლიდან გახდა შესაძლებელი. მალე მედიაციის ცენტრი აჭარაშიც გვექნება. რას გულისხმობს მედიაცია, რა პრინციპით ხდება დავების განხილვა, ვისი მონაწილეობით და რა რეგულაციებით, რა საქმეების განხილვა იქნება შესაძლებელი მედიაციის წესით და რატომ სასამართლოს გვერდის ავლით, ყველა ამ კითხვაზე სტუმრები გვიპასუხებენ, რომლებიც ახლა შემოგვიერთებიან სტუდიაში. მოკლედ ჩვენი სტუმრები, სტუდიის სტუმრები არიან სოფო ჩაჩავა და ეთერ ჩაჩანიძე მედიატორები. მოგზანდით, მადლობა რომ ხართ ჩვენს სტუდიაში სტუმრად და ვსაუბრობთ ამ მართლა საინტერესო თემაზე. რომელზეც შეიძლება არც რიგით მოქალაქეებს და არც ჟურნალისტებს ესეთი ჩამოყალიბებული მოსაზრება არ ჰქონდეს, იმიტომ რომ პრაქტიკა არ გქონია, რომ ჩვენს რეალობაში ამის განხორციელებას დავკვირვებოდით. თქვენ თქვენგან დავიწყე პირველ რიგში, რომ მოკლედ აგვიხსნათ, რას გულისხმობს მედიაცია საერთოდ. ამ შემთხვევაში სასამართლოს მედიაციაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ შეიძლება სიტყვა მედიაცია. და ტერმინებსაც დიდი მნიშვნელობა აქვს და ტერმინებიც რომ განმარტოთ, თორე სულ ჩდება მე გაუგებრობები ტერმინებთან დაკავშირებით. კი ბატონო, საღამოშიდობის, მოგესალმებით. მედიაციას, როგორც აღნიშნეთ, უკვე დავის გადაწყვეტის ერთ-ერთი მეთოდია. ეს გახლავთ ალტერნატივა იმისა, რასაც ჩვენ კლასიკურად ვიცნობთ, მაგალითად სასამართლო პროცესს, მაგალითად სასამართლო გადაწყვეტილებას. მედიაცია გახლავთ პროცესი, სადაც მხარეები არიან პროცესის წარმართველი, ანუ მთავარი, ესე ვთქვათ, ფოკუსი მოდის მხარეებზე, მათ ინტერესებზე, მათ შეთანხმებაზე, მათ თანხმობაზე და მათ მზაობაზე ამ თანხმობის მიმართ. მედიატორი ეს გახლავთ ფიგურა, ადამიანი, რომელიც მათ ფასილიტაციას უწევს ამ პროცესში და ეხმარება სწორედ იმაში, რომ მათ დაინახონ ერთმანეთი, ჯერ პირველ რიგში თავისთავად დაინახონ, თავის ინტერესი გააცნობიერონ და შემდეგ უკვე ერთმანეთით დაინახონ და მოусმინონ ერთმანეთს და აი ამ გზით გადაწყვიტონ სურს თუ არა შეთანხმება. სწორედ ესეთი ასეთი პროცესია მედიაცია. დიდი მადლობა, თქვენ გითხავთ უპირატესობებზე. ანუ ჩვენ დავის გადაწყვეტის ერთადერთი გზა ამ ეტაპზე ვიცით, რომ არის სასამართლო, ხო? ეხლა გაჩნდა რაღაც ახალი ტერმინი, ახალი სისტემა, ახალი მეთოდი და ჯერ კიდევ რაღაც გაურკვეველი საზოგადოების ნაწილისთვის. რა უპირატესობები აქვს აი ამ პრინციპით დავების განხილვას გითხარით? კი ბატონო, მეც მოგესალმებით. მოხარული ვარ, რომ ამ თემაზე გვიწევს საუბარი. პრინციპში შეიძლება პირველ რიგში ითქვას ის, რომ ეს ისეთი ახალიც არ არის, როგორც ესე ჟღერს. ეხლა მხოლოდ უფრო აქტუალური გახდა ეს თემა, ვინაიდან მედიაციის კანონი 1 იანვრიდან ამუშავდება. მხოლოდ მსმენია სანოტარო მედიაცია და მიწის დაკანონების პროცესში რაღაცა ეს მსმენია, მართალია, ძალიან ბუნდოვანი. თბილისის საქალაქო სასამართლოში მედიაციის ცენტრი ფუნქციონირებს 2013 წლიდან და ჩვენ ვართ პრაქტიკოსი აკრედიტებული მედიატორები, რომლებიც ვახორციელებთ 2013 წლიდან მედიაციის პრაქტიკას, თუმცა ეს იყო მაინც პილოტური პროექტის რეჟიმში და ახალი კანონი უფრო მასშტაბურს ხდის და მთელი საქართველოს მასშტაბით იწყებს მედიაცია ამუშავებას. რაც შეეხება უპირატესობას, პირველ რიგში ეს არის ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, მისი უპირატესობა ის არის, რომ ეს არის მშვიდობიანი დავის მოგვარების შესაძლებლობა. ანუ ეს არის პროცესი და სივრცე, სადაც უბიძგებს მხარეებს უფრო მეტად დაფიქრდნენ იმაზე, რა შეიძლება იყოს უკეთესი მშვიდობიანი გამოსავალი, რომელიც სამომავლო ურთიერთობების გაჯანსაღებას შეუწყობს ხელს, უფრო მეტად ერთმანეთის პერსპექტივის დანახვას უწყობს ხელს და არ ხდება კონფლიქტის ესკალირება, რაც სამართლოში ხშირ შემთხვევაში ჩვენ ორივენი იურისტები ვართ იმასთანავე და ვიცით ძალიან კარგად, ანუ იურისტებს ამზადებენ იმგვარად, რომ სამართლოში მიდიხარ და შენი სიმართლე უნდა ამტკიცო. მედიაციაში ეს არ ხდება. მედიაციაში ჩვენ ვიღებთ მოცემულობას, რომ არსებობს არაერთი სიმართლე, ყველა ადამიანს აქვს თავისი პერსპექტივა, თავისი აღქმები და მედიატორები ვეხმარებით, ანუ ჩვენ მომზადებული ვართ სპეციალურად იმისთვის, რომ დავეხმაროთ მხარეებს, დაინახონ ერთმანეთის პერსპექტივა და დავა სხვადასხვა მხრიდან დაინახონ. ანუ ეს არის უფრო მეტად ადამიანური ურთიერთობების გარკვევაზე, გაუგებრობების გარკვევაზე და დაცხრობაზე, კონფლიქტის ამოწურვაზე ორიენტირებული. აი, რომ ვისაუბროთ იმაზე, რომ საქართველოში სასამართლოებს იმის გამო, რომ არ ყავს შესაბამის რაოდენობით, არ გვაქვს შესაბამის რაოდენობით ინფრასტრუქტურა, არ გვაქვს შესაბამის რაოდენობით მოსამართლეები არ ყავს, დგას ხოლმე რიგები, ხო, საქმეებს. ერთი პირველი რაც წარმომიდგენია ოპერაციულად, არის რომ შედარებით სწრაფი იქნება ეს პროცესი, მაგრამ ამავდროულად განტვირთავს სასამართლოებს ეს გასაგებია, მაგრამ რა საქმეებზე შეიძლება ჩვენ მივმართოთ მედიაციას, რა ტიპის საქმეებზე მიმართოთ და
მეორე მხარეც ის თანხმობა საჭიროებს თუ არა, ანუ ორივე უნდა ვიყოთ თანახმა მედიაციაზე, თუ შემიძლია მე ვიყო თანახმა და ვაიძულო. ანუ ამ გაგვიკითხავთ ამ მომენტზე, ანუ არსებობს რაღაც ჩამონათვალი საქმეების, რომელიც მედიაციის განხილვას, ანუ მედიაციას ეხება, თუ რაღაც აი როგორც ვანხაზმა იკითხა, მე შემიძლია თქვა უარი მედიაციის წესით საქმის განხილვაზე. კი ბატონო, ანუ სასამართლო მედიაციას რაც შეეხება, ორი ნაწილად შეიძლება გამოვყოთ. სასამართლო მედიაციას ში შესაძლებელია ორგვარი ტიპის დავა მოხდეს. ანუ პირველი ეს არის ეგრეთ წოდებული სავალდებულო კატეგორიის დავები. რას ნიშნავს ეს? ანუ ეს არის ჩამონათვალი სამოქალაქო საპროცესო კოდექსში, რომელიც ახლა უფრო მეტად განივრცო კიდევ. ამ ჩამონათვალში შედის საოჯახო დავები გარდა გარკვეული სპეციალური გამონაკლისებისა მემკვიდრეობით სამეზობლო, ამას ემატება შრომითი დავები, ამას ემატება საზიარო უფლებასთან დაკავშირებული დავები, ქონებრივი დავები 20000 ლარამდე და საკრედიტო დაწესებულებებთან თუ სასესხო დავები 10000 ლარამდე, მაგრამ ამასთანავე კანონი უშვებს შესაძლებლობას, ეს არის ის დავები, როდესაც მოსამართლე შეუძლია თავად შეარჩიოს ამ კატეგორიიდან ნებისმიერი საქმე და თქოს, რომ ამას მე სავალდებულო წესით გავუშვებ მედიაციაზე, ვინაიდან მხედავ პერსპექტივას. ამ დროს მხარეთა თანხმობა მას არ ჭირდება. რაც შეეხება სხვა შემთხვევებს, სხვა შემთხვევებში შესაძლებელია, რომ სასამართლო მედიაციაში მოხდეს საქმე, მაგრამ ასეთ შემთხვევაში აუცილებელია მხარეთა თანხმობა და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ორივე მხარეა თანახმა, მოსამართლე აუხსნის მედიაციის უპირატესობებს და ასეთ შემთხვევაში ანუ საქმე შეგვიძლია ჩვენ თქვათ, რომ აი დავამდე მოდი მედიაცია ვცადოთ. კი ბატონო, ესეც შესაძლებელია, მაგრამ ეს არის არასასამართლო მედიაცია, რომელსაც უკვე ახალი კანონიც გვაცნობს და ის ამბობს, რომ შესაძლებელია სასამართლოსთვის მიმართვამდეც ვისარგებლოთ ამ შესაძლებლობით, ამ მომსახურებით. მაგრამ თუ სასამართლოში მოხვდით, მივედით პროცესზე და მოსამართლემ აგვიხსნა, რომ მედიაცია არსებობს და ხომ არც დიდით, იმიტომ რომ მე ვხედავ პერსპექტივას, რომ მედიაცია კარგი გზა იქნებოდა, ასეთ შემთხვევაში მხარეები შეიძლება შეთანხმდნენ და შეთანხმებულები უკვე წავიდნენ მედიაციაზე. ანუ მორიგდნენ იმაზე, რომ მედიაციას ცდიან, ასე ვთქვა და ვადაზე ისაუბრეთ თქვენ და ნამდვილად, ანუ ვადა არის ერთ-ერთი უპირატესობა, კანონით გათვალისწინებულია 45 დღიანი ვადა, მედიაციის პროცესი ამ ვადაში შეიძლება ჩაეტიოს, თუ საჭიროება არის და მხარეთა თანხმობა არის, შესაძლებელია კიდევ ერთი ვადით გაგრძელდეს, თუმცა ცხადია, რომ ის ბევრად უფრო სწრაფია და შეთანხმება ჩვეულებრივ ექვემდებარება აღსრულებასაც მხარესთვის მნიშვნელოვანი მოტივაცია, იმიტომ რომ ის როგორც სასამართლო გადაწყვეტილების ძალა, ასეთ ძალას იძენს ასე. მოკლედ, ბევრი ვისაუბრეთ მედიატორზე. მედიატორის ფუნქცია არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. მოდით განუმარტოთ ესეც მაყურებელს, ვინ ირჩევს მედიატორს, ან როგორ ხდება მედიატორის სტატუსის მინიჭება, ან რა კვალიფიკაცია უნდა ქონდეს მას, ამაზეც როგითხეთ. დიახ. მედიატორის პროფესიული ან გამოცდილება და განათლება არ არის კონცენტრებული, ფოკუსირებული რაიმე ერთ პროფესიაზე. კონკრეტულად მედიატორი შეიძლება იყოს ნებისმიერი პროფესიის მქონე ადამიანი, რომელიც ზოგადად დაინტერესებულია კომუნიკაციის მეცნიერებით, კომუნიკაციის ფსიქოლოგიის, დაინტერესებს ადამიანებთან ერთად მუშაობა, რომელიც მომართულია ამ პროცესისთვის, რომ შვიდობა დაამყაროს ადამიანებს შორის. განათლება არ ჭირდება, რა უმაღლესი განათლების მქონე ადამიანი უნდა იყოს და სწორედ კანონი, რომლითაც პრინციპში სახელმწიფომ გამოხატა მსაუბრო, რომ მედიაცია უკვე ცოტა მაღალსაფეხურიანია, ეს არის, იმიტომ როგორც სოფო აღნიშნა, მედიაცია ჩვენთან 2012 წლიდან მუშაობს, ქმედითია საპილოტო რეჟიმში, მაგრამ თბილისის საქალაქო სასამართლოში, ანუ ყველაზე დიდ სასამართლოში საქართველოში. რა თქმა უნდა, ეს უკვე სხვა დონე, ეს უკვე სხვა მასშტაბია მედიაციის ამოქმედებისა, რომელიც კანონით დადგება და რომელიც იყო სახელმწიფოს გადაწყვეტილება, განპირობებული ასევე ასოცირების შეთანხმებითაც, ხო, სადაც ევროკავშირიც უწყობს ასე თქვა ამ პროცესებს ხელს და აქ ძალიან კარგი მაგალითია საერთაშორისო თანამშრომლობა სხვა დონორი ორგანიზაციები, იქნება ეს გერმანული მხარე, იქნება ეს ამჯერად უკვე გაეროს განვითარების ფონდი ევროკავშირიდან ერთად ძალიან კარგად წარმართავს ამ პროცესს, როდესაც ყველა მხარე ჩართულია და კარგად არის მომზადებული. სოფო მახსენე, რომ მოსამართლე არჩევს საქმეებს, რომელიც შეიძლება გადაეცეს სავალდებულო წესით მედიატორს და მოსამართლე ამ საქმე ამაში გასწნობერებული მოსამართლე უკვე იცნობს იმ კრიტერიუმებს, რომლითაც უნდა შეარჩეს ასეთი მედიაციისათვის გამოსადეგი საქმე. მედიატორს უნდა დაუბრუნდეს, ესეც კანონით რეგულირდება, შემოდის ახალი მოთამაში, ასე ვთქვათ, ამ დარგში რეესტრი, მედიატორთა რეესტრი, სადაც რეგისტრირდებიან უკვე აკრედიტირებული მედიატორები, ანუ აკრედიტაცია ნიშნავს, რომ მათ შესაბამისი მომზადება მედიატორისა გავლილი აქვთ და იქნებიან უკვე უფლებამოსილები განახორციელონ სასამართლო მედიაცია, ანუ კერძო მედიაცია. კი ბატონო, ანუ თქვენ თქვით ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენთვის ცოტა მოულოდნელი პასუხი, რომ არ
არის აუცილებელი რომ იურისტი იყო, რაღაც სამართლებრივი განათლება ქონდეს. მოკლედ, ჯერ უნდა გკითხო თქვენ ხართ თუ არა იურისტი. კი ბატონო, ტყორივე ხართ. არ ვიცი, შეიძლება ჩვენც ქონდეს უფლება, ხო? მე რა შემდგომ უკვე მედიატორებად ვიმუშაოთ. რა უნარი არის აუცილებელი იმისთვის, რომ ალბათ მომრიგებლის უნარი უნდა ქონდეს? რა უნარი არის საჭირო? უნარი და ინტერესი და სურვილი ამისი პირველ რიგში რომ მივახციოთ რაღაცა მშვიდობიან შედეგს და დავეხმაროთ ადამიანებს კომუნიკაციაში. ანუ ახსენე სწორედ ადამიან რომელიც დაინტერესებული აი ამ დისციპლინით, აი ამ განზომილებით, აი ამ შედეგით. იმიტომ რომ ზუსტადაც რომ მედიატორი არ უნდა დაინტერესდეს სამართლებრივი საკითხებით, მედიაციაში სამართლებრივი საკითხები არ არის მნიშვნელოვანი. მედიაციაში მნიშვნელოვანია ადამიანური საკითხები. მედიაციაში მნიშვნელოვანია სახის შენარჩუნება და სამომავლო ურთიერთობებზე ფიქრია, სამომავლო კიბატონო. კიბატონო და მედიატორი არის ამ პროცესის როგორც უკვე ვთქვით, ფასილიტატორი, დამხმარე ამ პროცესზე, წარმართველი რომელიც მიმართულებას აძლევს, კარს აღებს, მაგრამ ამ კარში მხარებმა თვითონ და გაიარონ. ამისათვის სამართლებრივი ცოდნა იურიდიულ განათლება არ არის საჭირო, ხანდახან ხელისშემშლელიც არის მოსამართლეები, რომლებიც თვითონ ახორციელებენ ხოლმე მედიაციას, უჭირთ ცოტა მოსამართლის ორიდან გადმოსვლა, მაგრამ მუშაობენ ამაზე ნამდვილად ახერხებენ, მაგრამ ეს შეიძლება პირიქით, ხო, პირიქით რაღაცა ისეთი ფაქტორი იყოს, კი ბატონო. ესე იგი, კიდე ერთი კითხვა გამიჩნდა. თუ ჩათვლის მოქალაქე მედიაციის პროცესში, ყველაფერი დასრულდა თითქოს წარმატებით, ან მეორე დღეს მოქალაქემ ჩათვალა, რომ მოატყუეს, ანუ თავი იგრძნო მოტყუებულად. აქვს თუ არა უფლება, რომ აი ეს გადაწყვეტილება გაასაჩივროს და ერთი მხრივ და მეორე მხრივ აღსრულების რა ბერკეტები აქვს? თქვენ ახსენეთ, რომ აღსრულები ჩაულებენ როგორც სასამართლოს გადაწყვეტილება, ანუ შეიძლება აღსრულების ეროვნული ბიურო ჩაერთოს ამ საქმეში, მაგალითად თუ ქონების ქონებას ან ვალს ეხება. და თუ ჩავთვალე, რომ მომატყუეს, შემიძლია თუ არა მერე გადავიფიქრო და მიმართო სასამართლოს, რომ აი მედიაციის შეთანხმებას ახლა არ ვეთანხმები, იმიტომ რომ მედიატორი, რომელიც იურისტი არ იყო, რაღაცაზე კი შეგვეთანხმა, მაგრამ მერე ჩემმა იურისტმა მითხრა, რომ თურმე საერთოდ არ უნდა გადამეხადა 600 სილარი და უნდა გადამეხადა 200. ამ დროს რას შევით? კი ბატონო, კარგი შეკითხვაა. დღევანდელი გადმოსახედიდან, ანუ რაღაცა საკანონმდებლო რეგულაციიდან და გვაქვს ჩვენ ესეთი პრაქტიკა ქონია სხვა შეს მედიაციის ცენტრში, ვითარება არის ესეთი პირობში, რომ ვიცოდეთ, რომ მედიატორი არავითარ შემთხვევაში არც რა გადაწყვეტილებას არ იღებს, არც რჩევას არ აძლევს და შესაბამისად ვერც ვერანაირად ვერ აიძულებს, ანუ ეს არის ის, რაც ჩადებულია ჩვენს გადამზადებებში, იმდენად რომ ვიცით, რომ ანუ მედიატორი არ ნეიტრალური მხარე, რომელიც ეხმარება მხარებს და მხოლოდ ისმენს მათ მონათხრობს და ეხმარება, რომ ერთმანეთს გააგებინონ. ხო, აქედან გამომდინარე, მედიატორი ვერც მოახოვს თავს ვერაფერს და არც შეიძლება, რომ რაიმე გადაწყვეტილების ზემოქმედება განახორციელოს. თუმცა, თუ იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც მხარებს გაუჩნდებათ განცდა, რომ შეიძლება რაღაცაზე შეთანხმდნენ და იქ ეგონათ, რომ ეს გადაწყვეტილება მათთვის მისაღები იყო, წავიდნენ სახლში, დაფიქრნენ და შემდეგ შეიცვალეს აღქმა, ასეთ შემთხვევაში ხელმოწერილი შეთანხმება კიდევ დამატებით კონტროლს გადის, რაც მნიშვნელოვანია. მედიატორთან მიღწეული შეთანხმება, რომლებსაც მხარები გააფორმებენ თავად და ხელს მოაწერენ, ეს შეთანხმება შემდეგ მიდის მოსამართლესთან და მოსამართლემ განჩინებით უნდა დაამტკიცოს ეს შეთანხმება. პირველ რიგში, როგორც წესი, ანუ მხარეები შეიძლება მოიწვიოს, გადაამოწმოს, შესაძლებელია არა? ხო, ანუ ერთი მხრივ, ხო, ანუ ეთანხმები თუ არ და მეორე მხრივ, ანუ კანონთან ხომ არ არის წინააღმდეგობაში, იმიტომ რომ შეიძლება მხარები რაღაც ისეთზე შეთანხმდნენ, რომელიც კანონს ეწინააღმდეგება და მხარებმა არ იცოდნენ და არაიურისტმა მედიატორმაც არ იცოდეს, ხო? ანუ დამატებით კიდევ ერთხელ გადამოწმებას და კონტროლს გადის, ასე ვთქვათ, სასამართლოში, სანამ მისი დამტკიცება მოხდება და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება ის ამისგან დაზღვეული ვიქნებით, რა? მოკლედ, მოსამართლეებს ცოტათი ვუმს უკეთ საქმეს, ასე გამოდის, იმიტომ რომ საბოლოოდ მათ გარაშე მაინც არ ხდება შეთანხმება, რომელსაც ექნება რაღაც გადაწყვეტილების ძალა, ხო? ესე გამოვიდა თუ სწორად არის. ბატონო და მოსამართლეებს, მე ვფიქრობ, ვუმსუბუქებ დატვირთვას იმ თვალსაზრისით, არასწორი მოლოდინება არ უნდა გავაჩინოთ მედიაციასთან მიმართებით. ეს არ არის ის ინსტიტუტი, რომელიც მასიურად წაიღებს მედიაციაში დავებს და სასამართლო ამოისუნთქებს და აღარ ექნება დავა. ასე არ იქნება. მედიაციას აქვს თავისი ნიშა და სპეციფიკა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსამართლეებსაც ჰქონდეთ სწორი მოლოდინა, სწორად შეარჩიონ საქმეები, რომელიც მედიაციისთვის არის შესაბამისი და მოლოდინის საზოგადოებაშიც ასეთივე იყოს, ხო? ანუ ეს ისეთი ტიპის დავებია, სადაც უფრო მეტია ემოციური
ფაქტორები, მეტია წეინა ადამიანური რაღაც ისეთი გარემოებები და გაუგებრობები, რომელიც მედიაციაში გაირკვევა და რომელიც ძალიან დაეხმარება სამართლის საქმეების ინტერესს. შეიძლება სისხლის სამართლების და ვრიდავიდან და საქმიდან იყოს გამომდინარე, სწორედ თქვა მაგალითად მეზობლობაში, სადღაც თემში, სოფელში ხო, მოხდა რაღაცა დანაშაული და ამის შემდეგ ადამიანებმა უნდა გააგრძელონ თანაცხოვრება, ხო, რაღაცნაირად. და განტვირთვასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მოლოდინების, თქვა, ბალანსი აქვს აუცილებელია, თუმცა რა გარკვეული განტვირთვის ეფექტი აქვს. ჩვენ მქონია შემთხვევა, როდესაც მედიაციაში საქმე შეიძლება შეთანხმებით არ დასრულებულა, მაგრამ იბრუნებულა სასამართლოში, იქ დასრულებულა უკვე მორიგებით და სწორედ ეს იყო მედიაციის განგრძობითი, ასე თქვა, შედეგი. დიახ. ერთი კითხვა უნდა მოვასწრო, მე ვირად. ჩვენი გადაცემა ხდებოდა სასრულსაც, ჩვენ საუბრობთ ამ თემაზე და საფრთხეებსაც შეიძლება მათ შორის მედიაციაში, მაგალითად ერთ სიუჟეტი რო ავწეროთ, შეიძლება თითქოს მედიაციისკენ მოუწოდოს მოსამართლემ და მედიაციაში დიდი ბიზნესი იყენებდეს პერკეტად იმას, რომ აი მე ხო იცი არ მეზარება, შემიძლია 3 წელი გარბენინოს სასამართლოებში რაღაცა რაღაცა, ანუ მედიაციის საფრთხეები რა არის და რითი იქნება დაცული მოქალაქე მაგალითად რაღაცა ინტერნაციონალურ კორპორაციასთან დავაში სიტყვაზე, სხვა რა საფრთხეებს შეიძლება ხედავდეთ მედიაციაში და ეს საფრთხეები რითი ბალანსდება? კი ბატონო, ან საფრთხეები რა შეიძლება წარმოჩინდეს პროცესზე სასამართლო დავის ფარგლებში, იმიტომ რომ ერთი ძლიერი მხარეა და შესაბამისად ანუ ძალიან ძლიერ ადვოკატსაც წამოიყვანს პროცესზე და რომელიც დაიცავს მის ინტერესებს და მეორე შედარებით უფრო სუსტი მხარე შეიძლება არ იყოს სათანადო დაცული, ყოველში იმავე დონეზე დაცული როგორც ეს ძლიერი კორპორაცია, რომელიც თქვენ ახსენეთ. მედიაციაში მსგავსი საფრთხე არ არსებობს, იმიტომ რომ მედიაციაში როგორც უკვე აღინიშნა მხარეები იღებენ თავად გადაწყვეტილებას. თუ არადა დაბრუნდებიან სასამართლოში. კი ბატონო, ერთი შეიძლება დავაზუსტო კიდე, თუ მედიატორი ხედავს, რომ ერთ-ერთი მხარე შეცდომაშია შეყვანილი, ტყუდება და ვთქვათ, მეორე მხარე ზემოქმედებას ახდენს და ისეთ შეთანხმებაზე ითანხმებს, რომელიც შეიძლება მოქალაქისთვის არ იყოს მისაღები და რაღაცა ვთქვათ ეთიკური პრობლემა, რაღაც მოტყუების თემა, მედიატორს ნებისმიერ დროს შეუძლია უარი თქვა სამ პროცესში მონაწილეობაზე. ამ თვალსაზრისით, ხო, ანუ არ მიიღოს მონაწილეობა უბრალოდ ამ პროცესში და ესეც არის გარკვეულწილად მედიატორის ფერკეტია. ნუ მოდით ბოლოს კითხასაც დავსვამთ, ანუ მე მინდა და სანდოვაზე მინდა და მეკითხა და რაღაცა აი ხელის შემშლელი ფაქტორები განვითარების რა შეიძლება იყოს, მაგრამ ამაზე ალბათ მოკლედ ვერ მიპასუხეთ, უბრალოდ მითხარით, როდის გვექნება ბათუმშიც შესაძლებლობა, რომ აი მედიაციის სისტემაში ჩაერთონ ადამიანები და ამ ფორმით აგვარონ თავიანთი დავები. ჩვენ აქ ამიტყვართ, სწორედ მიმდინარეობს მედიატორთა ტრენინგი, სწორედ ამ დღეებში, სადაც ხდება მედიატორების მომზადება ბათუმის სასამართლო სისტემისთვის და შესაბამისად როგორც კი ცენტრი დაფუძნდება და ამუშავდება, მაგდობრივად ეს უკვე იქნება ადმინისტრაციულ საკითხებზე მიბმული, იმიტომ რომ მომზადებული მედიატორების ჯგუფი იქნება ძალიან მალე, ანუ წლის ბოლომდე უკვე იქნება სასამართლო წარმომადგენლებიც არიან ჩართულები დამკვირვებლებად ამ პროცესში, რომლებიც გადაიბარებენ უკვე სამედიცინო ცენტრის გამართოს ბათუმის საქალაქო სასამართლოში, ასე რომ ელოდეთ. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო რაღაცები გვითხრეს. ჩვენ თემეტი გავიგეთ. კი, დაარჩა და მე დაგისვამთ აუცილებლად, რომ ეთერში აღარ აღარ მედიაციის ირგვლივ რაღაცებს, მაგრამ აი თქვენ ძალიან საინტერესო დეტალები გვითხარით, ძალიან დიდი მადლობა. მაყურებელს შევახსენოთ, რომ სოფო ჩაჩავა და ეთერ ჩაჩანიძე სასამართლო მედიატორები იყვნენ. მადლობა, რომ გადაცემით. მადლობა. კარგად.